გათავისუფლებული მინისტრების თავშესაფარი, საპარტნიორო ფონდი, მსხვილი პროექტების განხორციელებისა და ინვესტიციების მოზიდვის მიზნით ერთი წლის წინ დაფუძნდა, თუმცა ამ ფონდის მიერ განხორციელებული პროექტების შესახებ დღემდე არაფერია ცნობილი. სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრის ბაკურ კვეზერელის შემდეგ საპარტნიორო ფონდს ექს-პრემიერი ნიკა გილაური შეემატა. გილაური თავმჯდომარე ხდება. ნიკა გილაურის ფონდის თავმჯდომარედ დანიშნვის შესახებ განცხადება ქვეყნის პრეზიდენტმა გააკეთა. ნიკას მეთხოვე რომ სათავეს ჩაუდგეს საქართველოს მთავრობის საპარტნიორო ფონდს. ეს არის ფონდი, რომელიც კონცენტრირებული აქვს უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე, საერთოდ ინვესტიციების მოზიდვაზე, ახალი პროექტების შექმნაზე, ენერგეტიკის სფეროში, ინფრასტრუქტურის სფეროში, სოფლის მეურნეობის სფეროში. მთავრობის საპარტნიორო ფონდის აქტივების შესახებ მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ რკინიგზისა და სამი მსხვილი ენერგეტიკული ორგანიზაციის აქციათა მფლობელია. ხელისუფლება საპარტნიორო ფონდის ძირითად დანიშნულებას ეფექტიანი საინვესტიციო პროგრამების განხორციელებაში ხედავს. თუმცა ერთი წლის განმავლობაში ქვეყანაში პირდაპირი ინვესტიციები უმნიშვნელოდ გაიზარდა. აღნიშნული ინიციატივა განხორციელდა და შეიქმნა უსწორსწორად საპარტნიორო ფონდი იმისთვის, რომ ხელშეწყობა მომხდარი უშუალოდ ინვესტიციების შემოდინებისა საქართველოში. ბუნებრივია, სწორედ ამ მიმართულებით გაგრძელდება კიდევაც მუშაობა. ჩვენი მხრიდან არის გაძლიერება აი ამ მიმართულებში, უფრო მეტ ინვესტიცია შემოვიდეს. რაკეთება ამ საპარტნიორო ფონდში ეს ვერავინ ვერ ამას ვერ დაადგენს. მე ვფიქრობ, ეს არის ერთგვარი თაღლითური სქემა, რომელსაც ახორციელებს მიხეილ სააკაშვილი. არაფრის გამკეთებელი ბატონი გილაური არ არის. ეს არის რაღაცა საპატიო გადასახლების ადგილი ყოფილი მაღალჩინოსნებისა. რასაკეთებენ ეს ადამიანები, ამას კაცისშვილმა არის. ეკონომიკის ექსპერტ ნოდარ ხადურის განმარტებით, მსხვილი სახელმწიფო აქტივებიდან მიღებული დივიდენდები საპარტნიორო ფონდის ანგარიშებიდან უკონტროლოდ იხარჯება. ეკონომიკის ყოფილი მინისტრისთვის ლადო პაპავასთვის კი ინსტიტუციური მოწყობის თვალსაზრისით საპარტნიორო ფონდის არსებობა მისაღებია, თუმცა მის ხელმძღვანელად ნიკა გილაურის დანიშნა შეცდომა. ეს რომ სამინისტრო იყოს, მაშინ მთელი დივიდენდი წავიდოდა სახელმწიფო ბიუჯეტში, მაგრამ იმის გამო რომ ეს არ არის სამინისტრო, ეს თანხა მიდის ამ ფონდის ანგარიშზე და შემდეგ განიკარგება ამ ფონდის მიერ მისი შეხედულების სამებრ. მე არ მახსენდება რაიმე საქმე, რომელიც ამ ფონდმა გააკეთა. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით იგივე ბატონი გილაურის განწყობა, როცა ის იყო ქვეყნის მთავრობის თავმჯდომარე, როდესაც ის სტრატეგიული ობიექტების წილების გაყიდვაზე იყო ორიენტირებული, ასე რომ ის თავის საქმიანობა სამკუთხედ გააგრძელებს. სააქციო საზოგადოება საპარტნიორო ფონდი ხელისუფლებამ 2011 წლის ივნისში დააფუძნა და მისი აქციების 100% სახელმწიფო მფლობელობაშია. თუმცა ფონდს ამ დროისთვის ოფისი არ აქვს, ყოფილ პრემიერს სამუშაო ადგილის შესაძლოა პარლამენტის შენობაში გამოუძებნონ.